ვფიქრობ, რომ საქართველოს იმის პოტენციალი აქვს, რომ დასავლეთისკენ წავიდეს, განვითარდეს და ერთ ადგილას არ გაიყინოს ასე ვთქვა და უფრო წინდაწინ წავიდეს და მაგალითი ვაჩვენოთ სხვა ქვეყნებსაც. ძალიან ცუდად წავიდა პოლიტიკაც. როდესაც ეკონომიკა არ ვითარდება, არაფერი კეთდება ქვეყანაში, კორუფცია გაიღვიძა, ფაქტიურად დაბრუნდა ძველ დროს, იქ პოლიტიკაც უკვე უკან იხებს, არავის აღარ აინტერესებს. ჯერ შიგნით უნდა მოვაგვაროთ ჩვენი აზრი, ჩვენი ურთიერთგაგება უნდა გქონდეს ქართველებს, თუ საქართველოს ყველა მოქალაქეს არ აქვს მნიშვნელობა, ვინ იქნება და მე უნდა ვიფიქროთ ამერიკაზე, რუსეთზე და ყველა მოძმე ერებზე. ვერც იქით ვართ, ვერც იქით. მე კი არა საერთოდ ყველა მაგას ფიქრობს. შანსები გვაქვს ყველანაირი, მაგრამ ხო ვერაფერს ვერ მივაღწიეთ. Ну, дит სახელმწიფოებთან შედარებით არც ისეთ დიდი ასპარეზი აქვს, მაგრამ ანუ მინიმალურად მიდის მათი ურთიერთობა ამერიკასთან, მაგრამ რა ვიცი, კარგ ამბებს ველოდებით, რა თქმა უნდა, რადგან საქართველოს გამოადგება ეს ურთიერთობა. გამიგია, რომ კარგი ასპარეზი აქვს, იმიტომ რომ ჰქონდათ თანამშრომლობა ევროპასთანაც და იმედი მაქვს, რომ უნდა გაგრძელდება ეს თანამშრომლობა საქართველოს და ევროპის ქვეყნების. ჯერ არ მშევალთ ევროპაში და ევროკავშირში. საერთაშორისო მასშტაბით, როგორც ტრანზიტული ქვეყანა, არის ძალიან დატვირთული. შეიძლება ითქვას, როგორც საჰაერო, ასე საავტომობილო ტრანსპორტით. ამდენად მისვლამოსვლის საშუალებები აქტიურად ჩართული და ალბათობა ძალიან დიდია ჩემი აზრით. ჩვენი ტერიტორია ჭირდებათ, თორე ჩვენ არაფრად არ ჭირდებით, მე მგონი. ესეთ ადგილასაც ვარ ჩვენ და საბედნიეროდ თუ საუბედუროდ და ევროპის მთავარი ეგ არის. ჩვენთვის მთავარია არა დემოკრატია, არამედ სამუშაო ადგილები და კონდეს გასაღების ბაზარი. მე პოლიტიკოსი არა ვარ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მოსავარს მოცდა უნდა გენაცვლი. შანსები ყოველთვის არის. ყველასთან და ყოველთვის გვექნება ურთიერთობები. გაჩნია რა დონეზე, ზოგან მეტი, ზოგან ნაკლები.